Sami mobiluri ჯგუფი, დღის და ღამის ოთხი ცენტრი, თბილისში უკვე ფუნქციონირებს დაწესებულებები, რომლებიც ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ათასობით ბავშვის უზრუნველსაყოფად შეიქმნა. Პროგრამა ორწლიანია და მას შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო, გაეროს ბავშვთა ფონდ, იუნისეფთან თანამშრომლობით, ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ახორციელებს. ეს ორი ძირითადი მიმართულება არის ერთი ის, რომ შეიქმნეს შესაბამისი მიზნობრივი მომსახურებები ამ ბავშვებისთვის, გათამართოს ამ ბავშვების რესოციალიზაცია და რეაბილიტაცია და ქუჩიდან მოძიება. Და მეორე ძირითადი მიზანი არის ის, რომ სწორედ მოხდეს სახელმწიფო სისტემის შემუშავება და მიდგომის შექმნა, სახელმწიფო ერთიანი მიდგომის შექმნა, იმისთვის, რომ ამ ბავშვების ზრუნვა ჩაერთოს სწორედ იმ დიდი სოციალური ზრუნვის და ბავშვის ზრუნვის გამთა პროგრამაში. ინიციატივა ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების გამოვლენას ითვალისწინებს. ამასთან მობილური ჯგუფები ბავშვებს დაუყოვნებლივ დახმარებას სთავაზობენ. მუშაობენ მათ ოჯახებთან აწრათ და მოხდეს ბავშვის ჩართვა იმ პროგრამებში, რომლებიც სოციალურ და ბავშვთა დაცვის მომსახურებებს ეხება. ძალიან ბევრი უწყება არის პასუხისგებელი იმაზე, რომ ბავშვები, რომლებიც ქუჩაში არიან, მოწყდნენ ქუჩას, ან რომლებიც რისკის ქვეშ არიან, რომ ქუჩაში გავიდნენ, რეალურად არ გავიდნენ ქუჩაში. გარდა ამისა, მუშაობს მოქმედებს სამუშაო ჯგუფები, რომელმაც ზოგმა უკვე დაასრულა მოქმედება, ზოგი კვლავ მუშაობს, რომელთა ამოცანა არის, რომ თუ ტექნიკურ დონეზე გაჩნდა რაღაცა სირთულე, ან აღმოჩნდა მაგალითად, როგორი დაფინანსების მექანიზმი მოუფიქროთ სერვისებს, რომლებიც არიან ბავშვებისთვის, რომლებიც არიან ქუჩაში. მეორე მაგალითად, როგორ უზრუნველყოთ, რომ ეს ბავშვები დაუბრუნდნენ სკოლას. მესამე არის ესეთი, რომ აი კონცეპტუალურად როგორ ავაწყოთ ის მომსახურებები, რომელიც მაქსიმალურად მიესადაგება ქუჩაში მომუშავე და მცხოვრებ ბავშვებს. ან ბავშვები, რომლებიც არ არიან დოკუმენტ, რომელსაც არ აქვთ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია, როგორ მიიღონ ასეთები. ანუ ასეთი სამუშაო ჯგუფები შედგება იმ პროფესიონალებისაგან, რომლებიც სხვადასხვა უწყებებში არიან ჩანერგილები და ისინი თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში ფიქრობენ იმისათვის, რომ როგორ ვიპოვოთ გადაწყვეტები. პროგრამის ფარგლებში პროფესიულად გადამზადდნენ მობილური ჯგუფების წევრები. ასეთი ჯგუფები სოციალური მუშაკის, ფსიქოლოგის, თანატოლ განმანათლებლისა და ადმინისტრაციული მუშაკის მძღოლისაგან შედგება. მისი წევრები ასევე არიან კრიზისული ცენტრების ინტერვენციისა და ტრანზიტული ცენტრების წარმომადგენლები და პოლიციელები. ყველაზე დადებითი ის არის, რომ დღეს ამ ადამიანებს მიეცათ ყურადღება. ანუ ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც მათთან ურთიერთობთ, ძალიან გრძელვადიანი პერსპექტივით, ძალიან დიდი ხანი, ერთი წელია მათ უკვე ვიცნობთ. ისინი სხვადასხვა სერვისებთან დავაკავშირეთ, ზოგიერთ მამათგანმა არც იცოდა, თუ სოციალურ დახმარება ეკუთვნოდა, თუ ეკუთვნოდა ბავშვის ხელოვნური კვების ვაუჩერი, თუ საერთოდ არსებობდა ოჯახის მხარდაჭერი მომსახურებები, არსებობს სხვადასხვა სერვისები, რომთანაც ისინი ჩვენ დავაკავშირეთ, არ ჰქონდათ უნარჩვევები, რომ პირადი დოკუმენტაცია მოეწესრიგებინათ, ვერ ჩარიცხეს ბავშვის სკოლაში, იმიტომ რომ არ აქვთ ეს შესაბამისი უნარჩვევა და ჩვენ ამ ყველაფერში ვეხმარებით. სხვადასხვა, ანუ ეს არ არის მარტო პირველადი კონტაქტი, ეს არ არის მარტო გამარჯობა. ჩვენ მიუყვებით ბოლომდე იმ პირადი საჭიროებიდან გამომდინარე, რაც კონკრეტულ შემთხვევაში იკვეთება. ეს შეიძლება იყოს გადაუდებელი დახმარებაც კი, როცა ბავშვს თქვათ გონო მდგომარეობა შეაუჭირს, თუ რა, ეს შეიძლება იყოს გადაუდებელი სამედიცინო მდგომარეობა, დასრულებული დოკუმენტაციის მოწესრიგებით, პირადი ნომრის მინიჭებით, თუნდაც მშობლიდან დაწყებული. როცა მშობლიც კი არ არსებობს იურიდიულად, ნუ ბავშვზე უკვე საუბარი ძეგლეთია. Როგორც ცნობილია, ამ ეტაპზე ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვებისათვის დროებითი საიდენტიფიკაციო ნომრის მინიჭების პროცედურები მიმდინარეობს. აღნიშნული მანამდე იქნება საჭირო, სანამ ბავშვების ვინაობა და მოქალაქეობა არ დადგინდება. ქუჩაში მცხოვრ და მომუშავე ბავშვების ძალიან დიდი ნაწილი არ ფლობს პირად საიდენტიფიკაციო მონაცემებს. შესაბამისად ისინი ვერ იღებენ ვერანაირი ტიპის მომსახურებას, ეს იქნება საგანმანათლებლო თუ ჯანდაცვის ან საბაზისო მომსახურებებს. ეს საუბარი სწორედ ამ მიზნით ხდება მათთვის დროებითი პირადი ნომრის მინიჭება და შემდგომ უკვე მოხდება გარკვეული პერიოდის განმავლობაში, რა თქმა უნდა, შემთხვევების სხვადასხვა, ზოგი უფრო მარტივი, ზოგი ძალიან რთული, მათთვის მოქალაქეობის დადგენა ან არ დადგენა. პროგრამის ფარგლებში დედაქალაქის ცენტრში არსებულ 24 საათიან თავშესაფრებსა და კრიზისულ ცენტრებს რეაბილიტაცია ჩაუტარდა. როგორც პროგრამის განმახორციელებლები ამბობენ, მსგავსი თავშესაფრების გახსნა ქუთაისსა და საქართველოს სხვა დიდ ქალაქებშიც იგეგმება. ცენტრში მოხვედრის შემდეგ ბავშვები იმ სერვისებით ისარგებლებენ, რაც სახელმწიფოს აქვს გათვალისწინებული ან საკუთარ ბიოლოგიურ ოჯახებს დაუბრუნდებიან. საქართველოში იუნისეფის მონაცემებით 50,000 ბავშვი უკიდურესი სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს. თითოეული მათგანი დღეში 2 ლარს მოიხმარს. ინიციატივის მიზანია შექმნას ქმედითი, სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, თემზე დაფუძნებული მექანიზმი, რომელიც მოწყვლადი ჯგუფების ჰარმონიულ განვითარებასა და სოციალურ ინტეგრაციაზე იქნება ორიენტირებული.